Μάνο Νταντά. Πες Βάκαλη Βίτρα. Βέρνω εμζά, καταγεύεις πες, σατανά. Τα τκέν ήτσι, πρότσαμε, τα τκέμω εμζά, δεν καταγεύας, τκέν τα, σε τα χρόβι, τες έτσι, έσυγω ακρό, άμου βίρτσε, σαν δίδ τμίντα μάμας, αν σαν πατερίξ, τα, ავიღე ფიქიდან ამოვიწე და მე განმარტავდა სულის სასარგებლო ჩევებს მიიღებ ხოლმე. თუმცა წელიწად ნახევარის განმავლობაში, რაც მე ესე სისტემატურად ყოველკვირას ხადაგებ, ერთხელ დამჭირდა აი ამ წესის გამოყენება. მაგრამ აი ამ კვირას უძნურად ვიყავი, ძალიან უძნურად ავაქტავი. შემდეგ ამას დაემატა ეს ამბები, რაც მოხდა საქართველოში და ამითაც დამძიმებული, ვერაფრით ვერ მოახერხე რომ ხადაგება მომემზადებინა. და ვიყავი სულ ფიქრებში, როგორც ყველა ქვეთაგანი, როგორც ყველა დათგუნული იყო, როგორც ყველა სარეზინა ღამეები და ასე შემდეგ, მეც დაახლოებით ესეთი რამ ჭირდა და რაღაცნაირად ვიფიქრე, რომ აი ამ გაჭირვების ჟამს ვის შეიძლება მიმართო და რა თქმა უნდა გამახსენდა პავლე მოციქული, ძმანო და დანო. თქვენ იცით, რომ ეკლესიაში თითქმის ყოველ კვირას იკითხება პავლე მოციქულის ეპისტოლე, იშვიათად პეტრესი და იოანესი და იაკობის ძალიან იშვიათად ყოველ კვირას, თითქმის ყოველ კვირას იკითხება პავლე მოციქულის ქადაგები, ეპისტოლები. და აი მე უცებ ესეთი რამ წარმოვიდგინე, აი თითქოს ეს ხო ვიცით ყველა, მაგრამ აი აღმოაჩენ უცებ, რომ ვინ დაიწყო ეს ყველაფერი, ან რუსების წინააღმდეგ სიტყვა, ვინ თქვა პირველად პავლე. თქვენ იცით ძველი აღთქმის კაცობრიობა როგორ ჩაძირული იყო რუსობის ნებაში. რა თქმა უნდა, ეხლაც ძველი კაცობრიობა ამ ცოდვაშია ჩაძირული და მაგრამ ეხლა უკვე ჟული გვაქვს, ეხლა უკვე თუ მოინდომებ გამოხვალ ამ ტუმპიდან. მაგრამ ძველ აღთქმაში თქვენ გახსოვთ, რომ ერთადერთი ქვეყანა იყო ისრაელი ებრაელები, რომლებსაც ჰქონდა ჯული, მაგრამ რადგან ჯერ გამოხსნილი არ იყო კაცობრიობის ცოდვები, არ იყო მადლი დაშვებული ადამიანებზე სული წმიდისა, ამიტომ იქაც კი იმ ჯულის ქვეშ ყოფ ხალხს, ისრაელს გულისხმობ, იქაც კი ადვილი იყო ცოლის გაშვება, მოყანა ახალი ცოლის, ეს ყველაფერი მათი უჯულების გამო ხდებოდა და ნათესაური კავშირი თითქმის არ იყო, ნახევარ დამდე ცელდებოდა ესეთი, რომ შეგეძლო მოგეყვანა. აი ესეთ უბედურებაში იყო და ასეთ საშინელებაში თვით ისრაელი. და აღარ ვამბობ სხვა კაცობრიობის სხვა ნაწილს, რომლებმაც არაფერი არ იცოდნენ და მრუშობის ნებაში იყო პირდაპირ გადასული. და აი როცა ქრისტემ გამოიხსნა კაცობრიობა ცოდვისაგან, როცა სული წმინდის მადლი მოვიდა და უკვე ადამიანს ამ მადლით შეუძლია ამ ცოდვა შეეწინააღმდეგოს და როცა უკვე იქ ადაგეს მოციქულება, აი პავლე უკვე იქ ეკლესიაში, ეკლესიის წიაღში მომხდა ცოდვის გამო, უშობის გამო, ერთი ამბავი ატეხა, მოუწოდა ყველას, რომ ესეთ საშინელი ცოდვა არ ჩადებოდა. და უცებ მე ვიგულისხმებო, აი ეხლა როცა ასეთი ცოდვებია, ასეთ საშინელ ცოდვაშია საქართველო, ვიფიქრე რომ აი პავლე გვეტყვის ჩვენ ყველაფერს ამის შესახებ. და იმ კვირის, რაც კი ორშაბათ, სამშაბათ, ოთხშაბათ და ასე შემდეგ და დღევანდელი დღე, რა თქმა უნდა, პავლე მოციქულის ეპისტოლები ხო იკითხებოდა ამ დღეებში, ესე იგი, და დღესაც წავიკითხეთ პავლე მოციქულის ეპისტოლები, ყველას გადავხედეთ და ამოვიღე ნაწყვეტები და აი როგორც მე და პავლე მოციქული, როგორც
როგორ იყო ცოტა კადნიერი მოგეჩვენებათ, მაგრამ არაფერი კადნიერება არა. როცა პავლე ჩვენ კითხულობ პავლეს ეპისტოლეს, ის ჩვენ გვესაუბრებ როგორც მამა, ეს თვითონ ეპისტოლეებში ჩანს, თვითონ პავლე ამბობს, რომ თქვენ ხართ ჩემი შვილები, მე მარ თქვენი მამა და აი მე დავიწყე შაბათიდან და ეს დაახლოებით ფრაგმენტულად გეტყვით თქვენ. თქვენსა, რომელნი ეგემ კუდარი ყვენით, ბრალითა და ცოდვითა თქვენითა, რომელთა შინა ჩვენსა ყოველი მიქცეოდეთ ოდესმე გულის თქმითა, ესე იგი სანამ მოიქცეოდით, ყველა ასე მიქცეოდით, ზუნდა გულის თქმი მითხორცთა ჩვენთა, ოპტით ნებასა ხორცთა ჩვენთასა, გონებასა და მიყვენით ბუნებით შვინი ვისთვისან, ვითარცა იგი სხვა. ესე იგი თითქოს მე აი ესე დავინახე, რომ პავლე მოციქული ამ დღეებში ჩვენ ყველას უნდა ონ ჩახედო, უნდა წაიკითხო, გვესაუბრება ამ ამბებს ეხმიანება. უცნაური კი არა, აი ვიგულისხმე, გულისხმა ვყავი, რომ ეს ასე იქნებოდა, რომ პავლე თვისგან ჩვენ გახსოვთ წინა პირას, რომ დაემთხვა ქალწულების ხსენება იმ სიბინძურის მერე, ქალწულების ერთო შემთხვევით არ არის, ესე იგი ეკლესია გვახსენებს ქალწულებას, თან არამარტო უდაბნოში ქალწულების შენახვა, არამედ იმპერატორი, უბრალოდ ხო იმპერატორიც და მისი მეუღლეც, დედოფალიც კი პულქერია გახსოვთ თქვენ წინა პირას, იმანაც კი ქალწულება შეინახა და საოცრება ეს, როცა ქალწულებას რო ინახა უდაბნოში კიდე სხვა არ, მაგრამ ქალწულება, ანუ ასე წმინდათი ცხოვრო პალატებში, სასახლეში, ეს სასწაულია და აი კი არ დაემთხვა, ის გახდება და აი პავლე მოციქულიც. ესე იგი ეს ნიშნავს ეს სიტყვები, რომ პავლე ჩვენ გვეუბნება, რომ როდესაც არ არის წმენა, როდესაც არ არის ცნებებისადმი მიდრეკილება, არ ვასრულებ ცნებებს, არ ვარ ეკლესიური, მოკლედ იქ ყველაფერი სიმცირეა, ყველაფერი, ეს ბუნებრივი, ესე იქნება. შემდეგ უკვე სამშაბათს ამიერიდან აღარახართ უცხო და მწირ, ესე იგი უკვე ამიერიდან, ანუ როცა ჩვენ უკვე მოვედით ბოლოს, როცა დავიწყეთ ეკლესიური ცხოვრება, არამედ თანამოქალაქე ხართ წმინდათა და სახლეულ ღვთისა, აღშენებულ ხართ საფუძველსა მოციქულთასა, რომელსა საკიდურას ქრისტე იესო, თავსაკიდურას ქრისტე იესო. ამისთვის მე პავლე კრული იესო ქრისტესი თქვენ წარმართავს. ესე იგი პავლე მოციქული ამბობს, რომ მაგრამ რადგან მოვიქეცი და ჩვენ გონება გაგვეხსნა და სული ღვთის მადლი გადამოვიდა, უკვე ჩვენ ღვთის შვილები ვართ, გვეუბნება პავლე მოციქული. შემდეგ მე უმწემესი ამას ყოველთა წმინდათა, ესე იგი ყველაზე ცუდი ამ წმინდათა შორის, მოციქულთა შორის, მომეცა მადლი წარმართა შორის ხარება, გამოუკლებელი იგი სიმდიდრე ქრისტესი და განათლება ყოველ. აი როგორც პავლე მოციქული თითოს ზის და გესაუბრება, აი ესე აღვიხვიეს ყველა და იმდენად დიდი ძალა მომეცა, იმდენად გამოვედი ამ მდგომარეობიდან, იმდენად ესე იგი რაღაც ამ რაც თქვენ სჭირდა ყველა აღიარებ და მთელი საქართველო ისე მძიმე მდგომარეობაში ვიყავით, აი პავლეს ამ ეპისტოლე მთლიანად გამომიყვანა მდგომარეობიდან. პავლე და დიდი იმედით ამბობს, ესე იგი პავლე გვეუბნება, რომ მე მომეცა ეს ძალა ღვთისგან, რომ წარმართებში მე ქადაგე, ანუ თქვენ მე გიქადაგე. შემდეგი დღე ამას უკვე ვიტყვიდავ წამებ უფლისამიერ, რათა ნურღარამცა ხვალ ვითარცა სხვანი იგი წარმართა, ნუ გაიცხოვებთ ისე როგორც წარმართული ვლენა, ამავებითა გონებისა მათისა, დაბნელებული გულითა, რომელარც მათანა სიბრმითა გულისა მათისა, რომელთა წარწმინდეს თავნი მათნი და მისეს ბიწებასა საქმე დარაწმინდებისა ყოველი სანგარებისა, ხოლო თქვენ არა ეგრე გასწავლათ ქრისტე. ესე იგი პირდაპირ ეხმიანება ამ ამბებს ძმანო და დაბნელ. და ნახეთ ერთ-ერთი დიდებული ახალი აქტმის ცნება პავლე მოციქულის პირით თქმული, განიშორე თქვენგან ძველი იგი კაცი, გახც
ახნილი გულის თქმისა და საწურისა და განახდებოდე თქვენ სულითა და გონებითა და შეილოსეთ ახალი იგი კაცი ღვთისამიერ სიმართლითა და სიწმინდითა ამისთვის განიშორებით თქვენ და კიდე შემდგომი ძმანო ეს არაჩვეულებრივი ახალი კიდე მცნება ახალი აღთქმისა პავლე მოციქულის პირით გმული ძმანო ნუ ხრმა იქნებით ესე იგი ნუ ბავშვი იქნებით გონებითა ესე იგი გონებით კი არ უნდა ბავშვი არამედ ბოროტსათვის იყავით ხრმა ბოროტებისთვის იყავით ბავშვი ხოლო გონებითა სრული ხვენით ეს მცნება საინტერესო მცნება სხვათა შორის ესე იგი ზოგიერთი ქრისტიანი რა შეგეცი თვითონ აი თავდაბალი უნდა ვიყო ესე იგი რადგან ესე უნდა ვიყოდე ესე თავს თითქოს აი თითქოს იშტერებს ნუ თვითონ აი თავდაბალი თამაშობს იმამდე ადა პავლე მოციქული გვეუბნება რა ასე კი არ იყო ასე კი არ იყო საქმეში ცნებებში იყავით გონიერად ხოლო აი ბოროტებისადმი იყავით ბავშვი ბავშვი იყო ბოროტება არ იცი რა და ამიტომ აი ესე უნდა ვიყოთ ჩვენ და არა პირიქით რომ გონიერნი ვიყოთ ბოროტებაში და ესე იგი სიკეთეში ვიყოთ ბავშვი ანუ ეს ის არის რომ როდესაც შენ საქმით იქცევ ცუდად, ბოროტად, ხოლო მერე მოდიხარ და თვითონ მოწმე ხარ ეკლესიაში გახარ, პიჯვას ესარ ბავშვო თამაში. პირიქით უნდა იყოს, შენ უნდა საქმეში იყო გონიერი, ხოლო ეკლესიაში რომ მოხვალ, ეკლესიაში რომ მოხვალ, იქ უნდა იყო, ესე იგი, ბავშვი, ისა, ბოროტებისადმი უნდა იყო ბავშვი და ეკლესიაში რომ მოხვალ, უნდა იყო გონიერი. თორე, აბა რა გამოვა ბოროტებას ასრულებ? მერე მოდიხარ ეკლესიაში, ესე იგი თამაშო. პირიქით არის. ამიტომ გვეუბნება, ესე უნდა იყოს პავლე მოციქული და ძმანო და დანო დღევანდელი წაკითხული პავლეს ეპისტოლე რასწორებას ღვთისა და კერპთანა, რამე თუ თქვენ აძარნი ღვთისანი ხარ. ვითარცა თქვა ღმერთმა დავიმკვიდრო და ვიქცეოდე მათ შორის და ვიყო მე მათ და ღმერთ და იგინი იყვნენ ჩემ და ერად ამისთვის გამოვედით შორის მათსა და ვიყო მე თქვენ და მამა და თქვენ იყვნენ ჩემ და ძეებ და ასულებ ესე უკვე მაქვს აღთქმაი საყვარელო პავლე მეუბნება განვიწმინდენით თავი ჩვენი ყოვლისაგან შეგინების აღორცნასა და სულისა და აღვახსულებდეთ სიწმინდესა შიშითა ღვთისად. აი, დამაგვირგვინებელი. და ამ წაკითხვის შემდეგ ამ ეპისტოლების აი ძალიანად გამოვედი ამ ძიმე მდგომარეობიდან. ესე იგი პავლე გეუბნება ძმანო და დანო რომ არ არსებობს თუ ადამიანი ქრისტიანულად არ იქცევ. თუ ადამიანი არის ადამიანები რომელიც ეკლესიურად არ ცხოვრობენ, მაგრამ შინაგანად სინდის მიყვებიან, ეს იგივეა ხა თუ წაკითხულიდან იცხოვრებ ეკლესიურად თუ შენ სინდის აყვები და ესე იცხოვრებ ეკლესიურად, მაგრამ საბოლოოდ აი ესეთი სინდისიერად ცხოვრები ადამიანი მაინც მოდის ეკლესიაში და მაინც უერთდება, ესე იგი არ იკარგება ეს, როცა მიყვება სინდის ადამიანი და თუ ესე არ იცხოვრებ ძმანო და დანო, აი მაშინ მოხდება ის რაც მოხდა საქართველოში. აი, სულ ჩვენ ვამბობთ ყოველთვის, რომ უპოვარება ბავშვებს ვასწავლოთ უპოვარება. რას ნიშნავს ეს უპოვარება და ეს ნიშნავს, რომ ბავშვებს კი არ უნდა ვასწავლოთ ფულის სიყვარული, მე კარიერა რო კი, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა ვისწავლოთ, ჩვენ უნდა რაღაც საქმე პროფესია გქონდეს, მივყვეთ ამ პროფესიას, ვემსახუროთ კარგად, მაგრამ ეს ყველაფერი უნდა გაკეთდეს ღვთის შიშით. და თუ ღვთის შიში არ კეთდება, აი მაშინ სახეზე გვაქვს ის, რაც მოხდა ძმანო და დანო. და ჩვენ ვხედავთ ამ წლების განმავლობაში ადამიანები როგორ იქცეო, ვხედავთ, კასკა ჩამოყალიბდა რაღაცა ბრძანებები, ვისაც ჰქონდა ძალაუფლება, ვისაც ჰქონდა დიდი სიმდიდრე, იმათა უბრალო ხალხშობს. კასკა ადამიანებად აღარჩვენა. საერთოდ ისე უყურებდა და ამას გძნობდა თითოეული ჩვენთაგან გძნობდა. ეს ჩვენ გავთხილებით, ჩვენ ვიცით, ქრისტიანებმა ვიცით, დასრულდებოდა დიდი კრახი. და ზოგიერთი მათ ბედს მისტიროდა. აი მათ ბედს მისტიროდა.
რომლებიც ფისგან ესე დაისაჯენ და დაიჯებიან კიდევაც. ამიტომ მე ყოველთვის ვაფრთხილებ იმ ცირედ მოწუნებს, ჩვენ ყველა ცირედ მოწუნები ვართ, ძალიან ვიჭირს, ვიჭირს სულიერი ცხოვრება, მაგრამ მე ვამბობ იმათ ვაფრთხილებდი, ვინც იყო და ამბობდა, რომ აი რატომ არის ბოროტება ესე გამარჯვებული, მე ვეუბნები, რომ შენ ღმერთს მიენდე, შენ ღმერთს მიენდე, ყველა ბოროტება დაიბრუნება. და ისე არ გამოვიდა, შენც აყო ბოროტება და შენც დაიცა. შენ ცნებები შეასრულე, ვეუბნები ყოველთვის. და აი ძმანო და დანო არ არის დაფარული, რომელი არა განცხადდეს და განცხადდა და გამოჩნდა თურმე ის ვისთვისაც ზოგი მისტიროდა, ყოფილა უბედური ხალხი და საცოდავი ხალხი. მეცაც გეტყვი. ეხლა ჩვენ ყველა ფიქრობს, რა იქნება მომავალში. ნუ თუ ესე გაგრძელდება ეს ბოროტება და არჩევნების შემდეგ ისევ დაიწყება ეს კიდე გიმეორებთ, ისევ რო არ ბოროტება დაიჯება თანამედროვე ეს ფისგან აუცილებლად მოხდება. არ არსებობს ესეთი რამ, ეს სერია სახარებაში ფის ბეჭედი აქვს. ქრისტე რა თქვა, ისრულდება. აპოკალიფსი გამოცხადება, რომელიც ჩაიწერა იოანე ღვთისმეტყველმა, ეს არის მოკლე მიმოხილვა მთელი კაცობრიობის ისტორიის. როგორ შეიძლებოდა? ეს ნიშნავს იმას, რომ ქრისტე თქვა მთელი წინასწარმეტყველება, რაც იქნება ქვეყნის აღსასრულად. ეს იმას ნიშნავს, რომ მაცხოვარმა ამით ბეჭედი მოგცა, რომ აი მე განვაგებ დღესაც. მაცხოვარი ამაღდა იმას კი ანიშნავს, რომ გაქრა და მორჩა აქ რა ხდება აღარერე. ეს ნიშნავს იმას, აპოკალიფსი, რომ უფალმა მიგვანიშნა, ბეჭედი დაარტყა, ასე ვთქვა, იმ ჭეშმარიტებას, რომ რაც იქნება მომავალში მე თქვენ წინასწარ გეტყვი. ანუ მე განვაგებ ყველაფერს, მე ვიცის რაც იქნება. და საკმარისია წავიკითხოთ მე-13 თავი პირველ საუკუნეში დაწერილი. ესე იგი თითქმის პირველ საუკუნეში დაწერილი გამოცხადებით, ქრისტეს გამოცხადებით აპოკალიფსი ჩაწერილი იქნა იოანე ღვთისმეტყველის მიერ და მე-13 თავში პირდაპირ წერია ის, რაც მოხდა ჩვენ თვალწინ კომუნისტების დროს. პირდაპირ რიცხვით ის საბჭოთა კავშირის ვინც განაგებდა რაფიოდა მათ გორბაჩოვი და კომუნისტური პარტიის, ნუ თქვათ მეფე და წინა პრეზიდენტი დავაქვეთ და ვინც იყო პირველი მდივანი ბრეჟნევის თანამდებობა რაც იყო უცებ გამომჩა. აი ვინც იყო და განაგებდა საბჭოთა კავშირს, რამდენიც იქნებოდა ლენინიდან დაწყებული, ყველა არის ჩამოთვლილი რიცხობრივად. და ბოლოს გორბაჩოვი რომ მოვიდა, ვინც ახედული იყო და იცოდა მე-13 თავი აპოკალიფსისის პირდაპირ ამბობდა, რომ ეს არის ბოლო მეფე და დაიშლება საბჭოთა კავშირი და დასწინოდნენ მათ. თქვენ გახსოვთ, მე გითხარით ერთხელ ნაცისტებმა მითხრას, ვირაჭვიანი მოდელი იყო კაც გორბაჩოვი, რომ მოვიდა თქვა ეს ბოლო მეფეა და დაიშლება საბჭოთა კავშირი და დავწინოდით, ეგრე არ მოხდაო. და რატომ? იმიტომ აპოკალიფსში პირდაპირ წერია, აი ეს ბოლო ვინც იქნება. იქნება თავზე ნიში, სისხლიანი ნიში, რაც ხო, მოკლედ, როგორ შეიძლება, რომ ეს ყველაფერი ქრისტეს ეთქვა და მე ესე იგი მე-20 საუკუნეში გამართლებული იყო პირველ საუკუნეში და რაც ნიშნავს იმას, რომ ქრისტე ღმერთი განაგებს ყველაფერს, მთელი ისტორიაც ეს არის, მაგოდათა. ამიტომ კიდევ ვიმეორებ, თუ ბოროტება ისევ გაგრძელდა, ეს ნიშნავს იმას კი არა, უფალი არ ჩაერი, ეს ნიშნავს, ესე იგი იმ უბედურებს კიდე უმზადებს, კიდე უფრო დიდ რისხვას უფალი მეცარებს. მაგრამ იმედია, რომ ესეთი საშინელება აღარ გაგრძელდა, დიდი იმედი ძმანებთან და ესეთი საშინელება მოისპო. და კიდე ბოლოს ერთი დიდებული რამ, როდესაც იმ პროცესიას მიყვებოდი, დლები გამოვიდნენ საპროტესტო მოწმუნეები, აი ამ სიბილწის საპროტესტო და მეც უკან მიყვებოდი და აი ასეთი შეგრძნება მქონდა, რომ რადგან ამ მუშობის წინააღმდეგ, ამ სიბილწის წინააღმდეგ იყო ეს ყველაფერი, შინაგანად ესეთი განცდა მქონდა, რომ პავლე მოციქული უხილავად მიგვიძლებოდა წინ. და ეს მართლაც ასეა ზმანოდადა. პავლე, სადაც სიბილწის წინააღმდეგ ადამიანი ამოიღებს ხმალს და გეკნება პროტესტი შენი სიბილწის,
უპირველეს ყოვლისა და მით უმეტესა ესე ერის სიბილწის იქ იცოდეთ რომ უხილავთ აუცილებლად ვერ ხედავთ თორე აუცილებლ პავლე იქა და ფარველოს ყველას ვინც ისაც ესეთი პროტესტი აქ იმძოვა პირველი პროტესტი მუშობის წინააღმდეგ ჰქონდა პავლეს და პავლემ ამოიღო ხმა ზმანო და დაბა აი ეს მინდოდა მეთქვა მაპატი ერთ ცოტა შეუძლოთვა და კიდე იმას დავამატებ რომ ესე იგი ეს ზაფხულის რომანტიული დღეები შეიცვალა ესეთი რისხანე დღეებით მაგრამ აი ამ რისხანებაში თითქოს ამ რაღაც ასეთ ძიმე დღეებში რომ კარგად გულისმავთ და დავაკვირდეთ ეს არის იმ რომანტიული დღეებზე უფრო კარგი დღეებიც მაგათა იმიტომ რომ ჩვენ ყველა რაღაცნაირად მოწამეობრიები გავდით, მოწამეები თითქოს. აი მე ვნახე რამოდენიმე ადამიანი, რომლებაც თქვას, მე სამსახური ძმა, მე ქონება ძმა, მაგრამ ყველაფერს გადავდებ და ამ სიმინძურეს, თუ ეს სიმინძურე უნდა გაგრძელდეს, შევეწირე. მართალია, ჯერ არ შევწირულა, მაგრამ უკვე ამის თქმა თეორიულად ესეც დიდი რამეა. მერთმა ხნას რომ მშვიდობა იყოს და დაწნარდეს ყველაფერი. თუ არ დაწნარდა, მე მწამს ყოველი ქართველი, ნამდვილი, ნორმალური ყოველი ქართველი დადგება ფეხზე და ამას არავინ არ შემიგუებს. არა. და კიდევ ერთი მაპატიეც მინდოდა მეთქვა და დამავიწყდა. ციხეები ატიმრებ, ზოგი უყურებს მათ, როგორც ავაზაკებს. არა ადამიანებს, ჩვენ დაგვაიწყდა რომ თვითონ ვართ ავაზაკები. ჩვენ დაგვაიწყდა რომ ზიარების ლოცვის წინ ვამბობთ და თვილა ვამბობ, რას ვამბობ? არა ამბობს კი ხომ ვითარცა იუდა, არამედ ვითარცა ავაზაკი არ გიარო. ანუ ქურდი, ბანდიტი, ყაჩაღი, ამას ვამბობ ჩვენ. იმიტომ რომ ეს არის ჩვენში. უწმინდესმა და უნეტარესმა თქვა, ვინ არის დაზღვეული რომ ციხეში არ მოხვდეს. ხო? არავინ არ არის დაზღვეული. და წარმოიდგინე ხა რა უბედურება ციხეში მიდიოდე და იქ თურმე რეები ხდებ. ამიტომ ზმანო და დამო ადამიანს შეხედეთ მოწყალე. ნუ რასოდეს მოიტყვით რომ არ იყო ესეთი აი ციხეში დაგიჭირო მეტად და იქ დაგაკონდა ესეთი არ შეიძლება გულის ხმა ყავით რას ვამბობ ერთმანეთსადმი სულ პატივის სემა კონდეს. და მე მინდა ეს აღვნიშნო აუცილებლად რომ როგორი სულიერი ბრმები ვიყავით. რა ვიცი აბა ჩვენ არ ვფიქრობთ მე ჩემსასაც გეტყვი და ალბათ ყველას აქვს ეს ცოდვა. არ ფიქრობთ შეიძლება ჩვენ პატიმრებზე რაღაცა აქეთ რო ხარ დაალხენინეთ აღარ ფიქრობთ რა ხდება და ყოველთვის ზრუნავდა და ფიქრობდა უწმინდეს. ყოველთვის კომუნისტების დროიდან მოყოლებული გახსოვთ თქვენ თვითონ მიდიოდა თვითონ აძლევდა საჭმებს ანოვაგეს თავის შენაწირს პატიმრებს ურიგებდა მეცვა შენასწრები თვითონ პატრიარქთან ერთად ციხეში ნაყოფი რომ პატრიარქი როგორ ურიგებდა თავის ხელი სიკტილის ჯილებთანაც ვარ ნაყოფი და იქ უწმინდესი შედიოდა ჩვენ შევიდოდი და პატრიარქი როგორ ეხეოდა იმ სიკტილის ჯილებს ზოგჯერ გაგიჟდებოდი ამ ადამიანებს რომ ვიცოდი ჩვენ რა ჩაიგინეს ჩახუტება კი არა მიაფუთხებდი ალბათ მაგრამ ნუ აი ეცოდები ატიმარი ცოდვა ზმანო და და მე ესეთ რამესაც ვარ შეცრებული კომუნისტების პერიოდი იყო და ციხის ნუ უფროსობა იყო თლად უფროსობა შეიძლება არ აღარ მახსოვს რამოდენიმე ალბათ ციხის მთავრები იყვნენ მოსული ხა პატრიარქთან აბა ვინ იქნებოდა და პატრიარქმა უთხრა რომ აი რა მდგომარეობაა და ისინი უყვებოდნენ არის ისეთი საკნებიო სადაც არ ვაღებთ ფანჯარს აუგდა პატრიარქი როგორ შეიძლება ეს აი ყველაფერი უნდა გავაკეთოთო იმისთვის რომ პატიმას ფანჯარა ოთახი განიავდეს და ამას ხო რაღაცა უნდა შეიცვალოს რომ კონსტიტუციაში რაღაცებს ეუნებოდნენ და გაუგდა პატრიარქი კი მაგრამ სანამ რამე შეიძლება რა შეიძლება იმ უხაერობაშიო ის ადამიანი როგორი იქნებაო და მე ძალიან თხოვა მე გამოვაგზავნიო ქოთნის ძალიან კარგ ყვავილებსო და იქნებ ყვავილები შეიტანოთ ამით რომ რაღაცა იყოს ამ მცენარეებმა რაღაცა პატარა ხაერი გამოყო ჟაგბადი გამოყო პატრიარქი
აი ეს როდის ეუნებოდა და როდის ამბობდა ჯერ კიდევ ფატიმარი და თქვენ გაუპატიურებას დაანებე თავი და ცემას დაანებე თავი, როდესაც აი ტელევიზორში იყო ვიღაც ფრანგი იყო თუ ნუ ევროპელი დამნიშნულობა, როდესაც ნახავ ამან საკანში რა ხდებოდა, ესე იგი 6 კაციან საკანში იყო 18 თუ 12 კაცი, გული შეუწყვეტა თორმე იმას, აკა ის კარწორებას მიჩეულე რომ დაინახა რა ხდებოდა პატივის ცემა და თუ ევროპას ვედარებით და ევროპის დონეზე გვინდა ყველაფერი გავაკეთო, ეს ევროპის დონეა. ხო ხედავ, ნორვეგიაში 99 კაცი მოკლა კაცმა და 3-4-იანი 5-ვარშულავიანი სასტუმრო მოუწყეს და 1.5 მილიონი ევრო გამოყვეს მის შესახებ. რა თქმა უნდა, ესეთი ადამიანი იზოლაციაში უნდა ყავდეს სამუდამოდ. მე ვერ გავიგე 20 წელი რა არის სამუდამოდ ის, მაგრამ პატი უნდაც იმ გაგებით რომ ნუ ის მოსაკლავია რა თქმა უნდა და იმას რაღაც დაემართება ალბათ ვერც გამო ღვთისგან დაიჯება, თუმცა დაიჯილია რა ის უბედური, მაგრამ მე რას ვამბობ, პატიმარს შეიძლება ნორვეგიელებს ზედმეტი მოუვიდა, მაგრამ პატიმარს უნდა დიდი პატივის ცემა, იმიტომ რომ ის უკვე უბედურია, ის უკვე დაჩაგრულია სამანდა და შეიძლება ეს კიდევ იმისთვის დაუშვა უფალმა, რომ აი ჩვენ რო სხვისი ჭირი არაფრად მიგვაჩნია, დაგვანახა უფალმა რა საწოდა, როგორც კონცლაგერში ისე გამომწყდეული საწოდავი ხალხი და ვინ იცის ჩვენ საერთოდ არ ფიქრობდი და ზოგიერთი არც კი მოცულობდა მასზე. ამიტომ კარგი მოხდა, ძიმე დღეები იყო, მაგრამ კარგი მოხდა, გამოფხიზდი, გავძლიერდი, ზოგიერთმა იცი გამითხრა ძმანოდა და ნო აი ქალისკენ რომ მეპარებოდაო თვალებიო, ისე მსხვერია ამამბების შემდეგ რომ გავიხედე ქალისკენ, ნახე რა მოხდა, რა სასწაულ ღვთისგან მოხდა ყველაფერი ზმანდა და განიწმინდა საქართველო. მაგრამ ამას უნდა ამამბებს უნდა ანალიზი და ეს ერთჯერადად კი არ უნდა მოხდეს, რა ხა ესე კარგად ვიქცევ მე რავიშო ყოველთვის წმინდა და ვიწოდე. თუ ეკლესიური ცხოვრება არ იქნება, თუ არ იქნება ზნეობრივი ცხოვრება, ყოველთვის მივად აქამდე ზმანოდა და. ამიტომ შვილებს უპირველეს ყოვლისა ვასწავლოთ ზნეობა და ხო ხედავთ როგორი გაზრდილები იყვნენ, ზოგმა რამოდენიმე ეცოდა მინისტრები, რა თანამდებობები ჰქონდა და თორმე ვინ იყვნენ და ვინ არის. ამიტომ ზმანოდა და. ჩვენ ის კი არ უნდა გვიხარდეს, რომ შვილმა მინისტრ, ჩვენ ის უნდა გვახარებდეს, რომ შვილი გვეყოლება უყოვა. ანუ შენ რო ფული არ გექნება და იმას კი არ გეტყვი, გადამიხადე რა ფული და რა არის, რა გაქვთული და რაც ხშირად ხდება, არამედ შვილი გეტყვის. მამა, დედა, არა გაქვთული, ნუ გეშინია, მაგი არ მადაღებს მე, აი ესე რო შვილი გეტყვი. ვერ ვისწავლი. არა უშავ და ასე, აი მაშინ ახარ შენ გამარჯვებო ზმანოდა. აი მაშინ. და შვილიც უკვე სწორგზაზე ხავს დაკნა. და დღეს ესეც ხო დამხევარა, ეს ღვთის გახდება სახარებაში წავიკითხე. უკვე თუ სოფელი მოიპოვო ქრისტე გვეუბნება, ანუ მთელი სიმდიდრე და სული წარიწმიდო, რას არგებელია? მართლაც რას არგებელია? დაგლოცოთ, დაგლოცოთ თქვენ და დაგახარეთ თქვენ და ყველაფერი კარგად იქნება, როცა ჩვენ ვიქნებით ქრისტიანულად ვიცხოვრებთ. მაშინ ყველაფერი ჩვენს ირგვლივ კარგად იქნება. ხოლო თუ ჩვენ ვიქნებით მოწყობილი ყველანაირად და არ გვექნება ზეობრივი ცხოვრება, ყველაფერი თუ და